საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტომ შიდა ქართლის საჯარო სკოლის წარჩინებული მოსწავლეები პერსონალური კომპიუტერებით დააჯილდოვა. 361 მოსწავლეს სწავლაში მიღწეული წარმატებისთვის საჩუქრები შიდა ქართლის გუბერნატორმა გიორგი ხოჯევანიშვილმა, გორის მერმა, კოტე თავზარაშვილმა და საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების ხელმძღვანელის პირველმა მოადგილემ გადასცეს. პროგრამის ბენეფიციარებად ის მოსწავლეები განისაზღვრნენ, რომლებმაც მე-7, მე-8 და მე-9 კლასები ყოველგვარი დამრგვალების გარეშე 10 ქულაზე დაამთავრეს. საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო ეწვია გორის მუნიციპალიტეტს, სადაც ჩვენ ვახდენთ შიდა ქართლის წარჩინებული მოსწავლეების დაჯილდოებას. ეს ის ბავშვები არიან, ვინც საბაზო საფეხური დაასრულეს 10 ქულაზე დამრგვალების გარეშე და მათ სახელმწიფოსგან საჩუქრად გადაეცემათ ეს პორტაბელური კომპიუტერები. მინდა გითხრათ, რომ ეს პროგრამა უკვე წლებია გრძელდება და არის ერთ-ერთი წარმატებული პროგრამა, რომელსაც ჩვენი სამინისტრო ახორციელებს. დღეს ძალიან სასიხარულო დღე იყო, დავაჯილდოვეთ წარჩინებული მოსწავლეები. მართლაც კარგი ტენდენცია, ყოველწლიურად მატულობს წარჩინებული მოსწავლეების რაოდენობა. თავის მხრივ ეს ღონისძიებაც არის წამახალისებელი იმ მოსწავლეებისთვის, რომლებმაც დაიმსახურეს და არიან სანიმუშო მოსწავლეების სკოლებში და რეგიონებში. სამი წელი ათებზე დავამთავრეს სასწავლო წელი, ამიტომ მოვხვდი ამ 300 ადამიანში და ამიტომ ავიღე ლეპტოპი. ძალიან მიხარია ეს წარმატება. იმიტომ სწავლობ, რომ საჭიროა ისწავლო და ჩემთვის მნიშვნელობა არ ქონდა კომპიუტერს მომცემდნენ თუ სამლარია სათამაშოს. იმიტომ სწავლობ, რომ მივახციო რაღაცა ცხოვრებაში, ჩემი ქვეყნისათვის რაღაცა გავაკეთო ისეთი, რომ კვალი დავტოვო ისტორიაში და მეტი დიდად არაფერი არ მინდოდა ცხოვრებიდან.